მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, მივესალმები რუსთავი ორის არაჩვეულებრივ მაყურებელს. რუსთავი ორი და რუსთავი ორის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო პროექტს, ყველაზე კარგ შოუს, კეთილ შოუს, გაცინე და მოიგე! მე კი მისი წამყვანი ზურა ნიჯარაძე გახლავართ. ჩემო კარგებო და ჩემო საყვარლებო, ვისაც სურთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღება, ძალიან გთხოვთ უყურეთ რუსთავი ორს, კერძოდ გადაცემას გაცინე და მოიგე. ჩვენ დავაანონსებთ კასტინგებს, თქვენ მობრძანდებით ითამაშებთ და მოიგებთ. ჩემო კარგებო და ჩემო საყვარლებო, არ მსურს რომ მარტო ვიყო ამ გადაცემაში და მინდა რომ ჩემი მეგობრები მოვიწვიო ეგრეთ წოდებული ჟიურის წევრები სტუდიაში და ვინ თუ არა ჩაინიკ ჩაკო იეკო ბარათელი. შევეგებოთ ტაშით თუ შეიძლება. გამარჯობა ჩაინიკ ჩაკო. გაუმარჯოს. წონის მიხედვით აცხადებ თუ ასაკის? აი ესე ვაცხადებ რა, ესე მივყვები. სულ პირველად მაცხადებ ხოლმე, მე ერთხელ გამოვაცხადე ის გაჭირვებული. ისა? ამის შემდეგ მაგას აბა თუ მიხვდები ვიზე თქვი ის გაჭირვებული. კი ბატონო. მე მინდა კობა მარტო არ იყოს, რა თქმა უნდა, ჟიურის მაგიდასთან და უნდა მოვიწვიო შოთა რუსთაველის ეროვნული თეატრის მსახიობი მალხას ქრივიშვილი. გამარჯობათ ბატონო მალხას. როგორ გიკითხოთ, როგორ ბრძანდებით? გადასარევად, მონატრებულებო. ხართ განწყობაზე? შესანიშნავ განწყობაზე ვარ. აქ რომ მოვდივარ მით უმეტეს, იმიტომ რომ ვიცი რომ უნდა გავიცინო, იმიტომ რომ კარგი იუმორს ველოდები. ამას ემსახურება ბატონო მალხას ჩვენი გადაცემაც. ხალხსაც და იუმორსაც. დაიკავეთ თქვენი ადგილი. აი, მიხვდა საზოგადოება, რომ ჩვენ სტუდიაში უნდა შემოვიდეს ულამაზესი და უმშვენიერესი და უნიჭიერესი ლალი დოტიკაშვილი. შემოდი ლალიკო. ბიჭები უკვე ჩემზე გელოდებიან. გამარჯობა. აი, ჯელტმენები ნაღდი. ნამდვილად. აბა რა, როგორ ესეა? აბა როგორ რა. ჩვენ გადაცემა კარგად, მადლობა. ძლივს გავზარდე რა, ხო ხედავა რა, აი. გადასარევად ვარ. ქალის პატივისცემა უნდა იცოდე მეთქი, ვეუბნები სულ და არ მიჯერებს. კიდე რას მეუბნები? არ იცოდა, მაგრამ ახლა ისწავლიდა. აი დღეს აი რაღაცნაირად პატივი მცა და ხო ხედავ. დაიკავე ლალიკო. წავედით, დიდხანს რომ არ მოგიწიოთ ფეხზე დგომა. კი ბატონო, კი ბატონო. არა, წაფად მოვალ თქვენამდე. მე მომწონს ფეხზე რომ ვდგივარ. დაიკავე თქვენი ადგილები. დაჯექით, თუ სოლიდარობას მიცხადებ. მოგვეწონა, თუ სოლიდარობას მე მიცხადებ. სოლიდარობას მიცხადებ შენ. ძალიან კარგი. მე მინდოდა მაგის ჩვენ ხო და ასე დამასწარი. დაგასწარი. მეთქი ორიგინალურს ვიტყვი რაღაცას ვთქვა, მაგრამ კარგი, თქვენ ამ ქალაქში ინდექი და მე დავჯდები. ყველაფერი ყველაფერი მოსწრებაზე. არა, ძალიან დღეს ფეხზე დგომის საერთაშორისო დღეა. კი ბატონო. ხო, მე როგორც მხცოვანი დავჯდები. თუ არ არის, ჩვენ მივიღოთ. კარგით, არც ეგ არ არის. არა. ადამიანების მოგონილი არა არის არა, ყველა კარგი დღესასწაული. საინტერესო იდეა თქვა ლალიმ, ფეხზე დგომის საერთაშორისო დღე. კი ბატონო. პატიმო ჟიური, ხო არ დავიწყოთ გადაცემა? დავიწყოთ და ვნახოთ. დავიწყოთ. ეგ სულ გვავიწყდება ხოლმე. იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან კარგი გადაცემა გველოდება ჩვენ. იმიტომ აბა, ვნახოთ. რომ მე მინდა გითხრათ და როგორც იტყვიან დაგასპოილეროთ, ჩემო კარგებო, რომ ისეთი ნიჭიერი ხალხია მობრძანებული, სიცილს ვერ შეიკავებ. აბა ვნახოთ. ნო, ეგ კარგია. ამაშია.